მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ გენადი კიკუნია, ჯვ სპორტის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მე მინდა ვისაუბრო წლის საუკეთესო შეხვედრაზე, მეგობრებო. სანამ გადავალ წლის საუკეთესო შეხვედრაზე, მე მინდა გაცნობოთ, ჩვენ გვაქვს გათამაშება, შეგიძლიათ შებრძანდეთ QR კოდში და პრიზები, რა თქმა უნდა, არის VIP მაგიდა, მაისურები, ჯვ სპორტის, რა თქმა უნდა, პლუს მაგას ბილეთები და პირდაპირ ეთერის ლინკები. მეგობრებო, არ გამოტოვოთ, ძალიან მარტივი არის, შეგიძლიათ განხილვაც ნახოთ და ასე შემდეგ. მეგობრებო, რაც შეეხება წლის საუკეთესო შეხვედრას, გოჩა სიჭინავა ვაჩაგან ხოხანესიანის წინააღმდეგ. ეს ბრძოლა იყო რაღაც საოცრება, მეგობრებო. მოდი დამეთანხმეთ, რომ წონის და მიუხედავად ეს ბრძოლა იყო საოცრება. ზოგი იტყვით ეხლა გიგანტები იბრძვიან, ესე რა მოსატანია 75 კილოიანი ხალხიო, მაგრამ მეგობრებო, სპორტში წონითი კატეგორიებით არ განსაზღვრავს არავინ. აქ იყო ხარისხი დადებული ძალიან მაგარი. ძალიან მაგარ გარემოში, ჩემი ოცნება რაც იყო, ექვს კუთხედი ან რვა კუთხედი, შუაში მაგიდა, ირგვლივ მაყურებელი, მონიტორები, ვიდეო გადაღებები, ასე შემდეგ და ამ ყველაფერთან ერთად ეს ბრძოლა იყო რაღაც სასწაული რა. სასწაული ბრძოლა იყო, აქედან გამომდინარე ვიძახი იმას, რომ 27 დეკემბერს არ გამოტოვოთ მეგობრებო, შეიძლება ჩემი შეცდომა იყო, ბილეთები ცოტა ძვირი იყო, მაგრამ 16 შეხვედრა იყო, დაფინანსება ფაქტიურად, ასე რომ ვთქვათ, ჯვვ-ს თავის სახსრებით მოუწია და აქედან გამომდინარე ფასებს ვერ ვაკლებდი ფასს, მაგრამ ამ ეტაპზე ნაკლები შეხვედრები იქნება დაახლოებით 8-დან 10-მდე და ფასიც შესაბამისი იქნება, შეიძლება 20 ლარიდან დაიწყოს 25-დან ან 30-დან, ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ აუცილებლად და როგორც კი დაიდება სააქციო ფასი არ გამოტოვოთ, იმიტომ რომ ბილეთები, რა თქმა უნდა, გარკვეული პერიოდის მერე გაძვირდება და არ გამოტოვოთ, თავშივე იყიდეთ ბილეთები. მე გელოდებით თქვენ. რა თქმა უნდა, ვაჩაგან ხოვხანესიანი გადაწევს ალექსი ზაურაშვილის წინააღმდეგ. შეთავაზება ესეთი გვექნება ყოველ შემთხვევაში და მე მჯერა რომ სპორტსმენები დამთანხმდებიან და ეს შეხვედრა იქნება ძალიან მაგარი. რაც შეეხება გოჩა სიჭინავას საუკეთესო ბრძოლისთვის, კიდე ერთი შანსი მიეცემა ჯვვ ორში მიიღოს მონაწილეობა, ან მარჯვენა, ან მარცხენა ხელში. არ შევზღუდავთ, იმიტომ რომ მაგარი ბიჭი ხარ გოჩა. ვაჩაგანს ვულოცავთ ამ გამარჯვებას, მაგრამ არანაკლებად არ გილოცავ ძმაო მე შენ, იმიტომ რომ დამარცხებული ამ შეხვედრაში ფაქტიურად არ არსებობს. საოცარი ბრძოლა იყო მეგობრებო. ეს ბრძოლა არ უნდა გამოტოვოთ ხოლმე და რა თქმა უნდა სრული ვერსია შეგიძლია უყუროთ ჩემს YouTube არხზე, გამოგვიწერეთ, რა თქმა უნდა, საქართველო ბულს მსოფლიო ჯორჯიან ბულს ბორდზე, რა თქმა უნდა TikTok-ზე და YouTube არხზეც მეგობრებო, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ახალი ინფორმაციები. მე დაგიბრუნდებით სიახლეებით და განხილვებით, რა თქმა უნდა. გელოდებით ყველას.